გიორგი, მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთან. სასაუბროთ პირველი რაც გვინდა კითხოთ არის სტრასბურგის გადაწყვეტილება ძალაში შევიდა შეიძლება ითქვას და აღსრულდა კიდეც, იმიტომ რომ კიბორ ხალოშმა ერთი გადმოინფორმა რუსთავი ორი და მეორე დანიშნა დირექტორი. არის თუ არა რაიმე შესაძლებლობა რომ გასაჩივრდეს მაგალითად ნიკა გვარამია ამ შესაძლებლობაზე საუბრობს? პირველ რიგში უნდა გავიგოთ თვითონ გადაწყვეტილების შინაარსი რა არის. გადაწყვეტილება, პალატის გადაწყვეტილება ძალაში ჯერჯერობით არ შესულა გამომდინარე იქიდან, რომ ხარეებს შეუძლიათ მისი გასაჩივრება, მისი არსებითი ნაწილის გასაჩივრება დიდ პალატაში. თუმცა დროებითი ღონისძიება მოიხსნა და დროებითი ღონისძიების მოხსნამ შესაძლებლობა მისცა ამ შემთხვევაში იმ ხარეს, გულისხმობ ხალვას, რომ აღესრულებინა უზენაესი საწარმო გადაწყვეტილება. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, სტრასბურგის სასამართლო არ არის მეოთხე ინსტანციის სასამართლო და მხოლოდ იმიტომ არისო ბოლომდე ძალაში უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ გამოყენებული იყო დროებითი ღონისძიება. დროებითი ღონისძიება რომ საერთოდ არ გამოიყენებინა სტრასბურგის სასამართლოს, დავა ისე გაგრძელდებოდა და დასრულდებოდა, რომ აქამდე ძალიან დიდი ხნით ადრე იქნებოდა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება აღსრულებული და მე უკვე დაველოდებოდი სტრასბურგი რა სიტყვა და ამა თუ იმ უფლებაზე. ხომ? ამიტომ რადგან დროებითი ღონისძიება მოიხსნა, დროებითი ღონისძიება მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილების ნაწილია, ამ შემთხვევაში შედის ძალაში, იმიტომ რომ იგი არც საჩივრდება და ნებისმიერ ეტაპზე სასამართლოს შეუძლია მისი მოხსნა, ამიტომ სასამართლომ დღეს ჩათვალა, ესე რომ ვთქვათ, აღარ მიიჩნია საჭირო ამ ღონისძიების გაგრძელება და რადგან მოიხსნა, სულ ყოფილად შევიდა ძალაში საქართველოს უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება. ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაშია, თუმცა დროებითი ღონისძიება ება მოხსნილია და შესაბამისად უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელსაც ერთადერთი შემაკავებელი ერთადერთი შემაკავებელი რა იყო ის, რომ უზენაესი გადაწყვეტილება არ აღსრულებული იყო, ეს იყო დროებითი ღონისძიება, რომელიც დღეს მოიხსნა. ეხლა სწორია თუ არა სწორი ეს საგანგახელისაგანია, თუმცა სტრასბურგმა მიიჩნია, რომ ამის საჭიროება აღარ იყო, ვინაიდან რუსთავი ორი ნაწილში სარჩელი საერთოდ დაუშვებლად. გიორგი, კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, რომელსაც ეხლა ისმევა კითხვა, არის ის, რომ აი კიბარ ხალოშმა უკვე დაირეგისტრირა რუსთავი ორი და დირექტორად დაარეგისტრირა სალია, ხომ? ნიკა გვარამია აპელირებს თავისი ხელშეკრულებით. მე სამწუხაროდ არ ვიცი დეტალურად რა წერია ნიკა გვარამიას ხელშეკრულებაში, თუმცა როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები იმ დეტალების გათვალისწინებით, რასაც ამბობს ნიკა გვარამია, არის თუ არა ძალაში ამ შემთხვევაში ნიკა გვარამიას ხელშეკრულება, რას ფიქრობთ თქვენ? ყველაზე ნაკლებად შემიძლია ახლა ამაზე კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ არ ვიცი რა ტიპის ხელშეკრულება, არ ვიცი რა დათქმები ამ ხელშეკრულებაში, მაგრამ ზოგადად რა ინფორმაციაც გაჟღერდა, ეს არის რომ უბრალოდ კომპენსაციის გადახდა დაეკისრება ახალ მესაკუთრეს, ანუ მაქსიმალური რაც შეიძლება სწორიც რომ იყოს ბატონი გვარამიას მოთხოვნა კონტრაქტიდან გამომდინარე, სახელშეკრულება ურთიერთობიდან გამომდინარე, ეს ითვალისწინებს გარკვეული თანხის კომპენსაციას მისთვის, როგორც მოქმედი დირექტორი ისინი შემთხვევაში თუ გაათავისუფლებენ და ეს უკვე მოხდა კიდეც, რეესტრის ჩანაწერი შეცვლილია, სტრასბურგის გადაწყვეტილებასთან ამას პრინციპში კავშირი არ აქვს. მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, აი სტრასბურგს რომ დროებითი ზომა არ გამოეყენებინა, საქართველოს უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში იქნებოდა, იმიტომ რომ სტრასბურგის სასამართლო არ არის სასამართლო, რომელიც აჩერებს ეროვნული სასამართლოების გადაწყვეტილებებს ან ცვლის მათ. სტრასბურგის სასამართლო ავტონომიურად ჯელობს სახელმწიფომ დაარღვია პირისუფლება თუ არ დაარღვია. თუ დარღვევას დაადგენს, ეს შესაძლებლობა მიღებული გადაწყვეტილება გადაიხედოს. მაგრამ ექსტრაორდინალური სიტუაცია შექმნა იმან, რომ სტრასბურგმა მიიღო დროებითი ღონისძიება, თითქმის 2 წლის განმავლობაში ეს დროებითი ღონისძიება მოქმედებდა და დღეს ეს მოიხსნა. ანუ 2 წლის წინაც შესაძლებელი იყო ამ კომპანიის გადაფორმება, რომ არა სტრასბურგის მიერ დროებითი ღონისძიების გამოყენება. ამიტომ აქ ესე რომ ვთქვათ, ახალი არაფერი არ მომხდარა, თუმცა მეორე მხრივ ის არის, რომ სტრასბურგმა არანაირი დარღვევა არ დაადგინა, შესაბამისად დღევანდელი მოცემულობით თუ დიდმა პალატამ რაღაც ნაწილში არ შეცვალა გადაწყვეტილება, რუსთავი ორის ხრიდან საქმის ხელახლა დაწყება სააპელაციო სასამართლოს მეშვეობით პრინციპში აზრი არ აქვს. ხოლო რაც შეეხება დიდ პალატაში გასაჩივრებას, უნდა გვახსოვდეს, რომ იმ ნაწილებში, რომელშიც სასამართლომ არ მიიღო სარჩელი და ასეთი არის ძალიან ბევრი, თითქმის სადღაც 50%-ამდე მთელი სარჩელის, ეს ვერ გასაჩივრდება დიდ პალატაში, იმიტომ რომ ამაზე სასამართლოს უკვე მიღებული აქვს გადაწყვეტილება და საერთოდ არ ჩათვალა მსჯელობის ღირსად. ამიტომ რაზეც იმსჯელა, მხოლოდ იმ ნაწილში, ეს არის ურთ მელიძის და სხვა მოსამართლეების აცილების და მათი მიუკერძოებლობის ნაწილი, ამ ნაწილში შესაძლებელია მხარეებმა გაასაჩივრონ
გადაწყვეტილებს. გიორგი, დღეს შენ საუბრობდი იმაზე, რომ Facebook-ს სტატუსს გულისხმობს, საუბრობდი, რომ ხშირად სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო ვერ ითვალისწინებს ხოლმე ეროვნულ კონტექსტს და ის რაღაც ფაქტობრივი გარემოებებიდან ამოდის მხოლოდ და ამას აქვს ბევრი სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზი, რატო ვერ ახერხებს ის ამას, ხო, მაგალითად ძალიან დიდი რაოდენობა ამ საჩივრების. მეორე მხრივ ჩვენ ნახეთ რაღაც პოლიტიკოსების და ექსპერტების შეფასება, რომ შესაძლოა ეს მარცხი რუსთავი ორის ამ არენაზე იყოს მაგალითად ცუდად წარმართული პროცესის ბრალი, ხო, მაგალითად ოთო კახიძე საუბრობდა, რომ დაშვებული შეცდომები გამოიყენა სახელმწიფოს წარმომადგენელმა. ანუ ამ შემთხვევაში რასთან აგვაქვს საქმე? ჩვენ ვიცით, რომ რუსთავი ორი არის ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული ტელევიზია, რომელიც საკმაოდ ისეთ მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ქართულ მედია გარემოზე, რომელსაც ეხლა ექნება საფრთხე, რაც ვერ დაინახა, სხვა შორის ესეც საინტერესოა, რომ ვერ დაინახა ევროპულმა სასამართლომ სარედაქციო პოლიტიკასა და სიტყვის თავისუფლებასთან შეიძლება რაღაც საფრთხე დაემუქროს. ანუ რატო არ ხდება ამგვარი დაწრულმანება, როდესაც ევროპული სასამართლო რაღაცაზე მსჯელობს და აქვე რო ახსნა, რომ მიუხედავად ამისა რატომ უნდა ვენდოთ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებას, რატომ უნდა იყოს ერთ-ერთი უმაღლესი ინსტანცია, რომელსაც პატივს უცხოთ? პირველ რიგში, რაც მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ევროპული სასამართლო არის უპირველესად მართლმსაჯულების ორგანო. შესაბამისად, მისი მთავარი ამოცანა არის სამართლებრივად შეამოწმოს და აღვია თუ არა წევრმა სახელმწიფომ კონკრეტული ფიზიკური ან იურიდიული პირის მიმართ კონვენციით გათვალისწინებული უფლებები, ხო? ამ შემთხვევაში სასამართლო სწორად აღნიშნეთ 57 წევრი ქვეყნისგან იღებს ინდივიდუალურ განაცხადებს და მისი დასაშვებობის კრიტერიუმები არის საკმაოდ მკაცრი და სპეციფიკური მომზადება და ცოდნა ჭირდება, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში სარჩელი წარადგინოთ. მე ნამდვილად არ ვიცი, ჩემი კოლეგები, რუსთავი ორის იურისტები, როგორ აწარმოებდნენ ამ საქმეს სტრასბურგში და რა წილი აქვს სასამართლოს მიერ რაღაცების არ გათვალისწინებას ან მათ მიერ თუნდაც გარკვეული შეცდომების დაშვებას, თუმცა ფაქტია, რომ სასამართლო მიუდგა საკმაოდ კონსერვატიულად, რაც გულისხმობს იმას, რომ აქცია ეს საქმე, ასე რომ ვთქვათ, რიგით საქმე, სადაც შეამოწმა გამოწვევით და დაწვრილებით დასაშვებობის კრიტერიუმები, გამოიყენა სამი დასაშვებობის კრიტერიუმი, რომელიც საფუძველზეც კიდერთხმა სარჩელის უდიდესი ნაწილი არ დაუშვა, მაგალითად რუსთავი 2, როგორც მოსარჩელე, იმდრო ამ საქმეს ყავდა 4 მოსარჩელე, რუსთავი 2, ყარამანეშვილები და ტევე საქართველოს. რუსთავი 2-ის ნაწილში მან თქვა, რომ ადაღა რომ დაედო კომპანიას და რადგან აპელირებდა კომპანია, რომ ამ ყადაღის დადება იწოდა მის არედაქციო პოლიტიკაში ჩარევას და შესაბამისად მისი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას, ეს ყადაღა, ამ ყადაღის დავა დამთავრდა 2015 წლის 20 ნოემბერს და კონვენციის მოთხოვნაა, რომ როდესაც ბოლო ზომა იქნება გამოყენებული ეროვნულ დონეზე, აქედან 6 თვეში შეეტანათ იურისტებს განაცხადი სტრასბურგის სასამართლოში. ანუ სასამართლო კაცრად ტექნიკურად მიუდგა ამ საკითხს და ბუნებრივია ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ყველა შემთხვევაში და ამით გამოირიცხა რუსთავი ორი ამ დავიდან და გამოხატვის თავისუფლების საკითხზე აღარ იმჟელა საერთოდ სასამართლომ, ხო? ეხლა ჩვენ შეგვიძლია სპეკულაციები ვისპეკულიროთ, რამდენად სწორი სტრატეგია ქონდათ იურისტებს, რამდენად გათვალეს, რამდენად სასამართლო ფორმალისტია და ფორმალურად მიუდგა, თუმცა უნდა გვესმოდეს, რომ ყოველა მოსამართლე, ყველა სექცია ყოველთვის ვერ გაითვალისწინებს იმ პოლიტიკურ თუ სოციალურ კონტექსტს, რაც ამა თუ იმ ქვეყანაში არის, ხო? ამიტომ სამართლებრივი საკითხები არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი მყარად ვიყოთ ამ სამართლებრივ საკითხებში და ნაკლები შეცდომა დაუშვათ ეროვნულ დონეზე, თუნდაც აი იმ გამოკიდებებზე, იმ ფორმალურ საკითხებზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში რუსთავი ორის მიმართ ნახეთ, როგორც მოქმედებდა და ეს ბუნებრივი ახლა მე შორს ვარ იმას ისკა, რომ ეს იყო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლო ბოლომდე, თუმცა აი იმის საილუსტრაციოდ, რომ ეს ასე იყო, ამისთვის საჭიროა მტკიცებულებების წარდგენა და სამწუხაროდ სარჩელის ბევრ ნაწილში ეს სტრასბურგის სასამართლომ უბრალოდ ვერ დაინახა და აქცია ეს როგორც რიგით საქმეთ, ასეთი საქმე ენრაოდენობითაა განხილული სასამართლოს წარსულშიც და შესაბამისად, სადაც კი შესაძლებობა მიეცა, რომ არ ფორმალური საფუძველი გამოიყენებინა სარჩელის არ დაშვების, იქ გამოიყენა ეს და მიუდგა საკმაოდ მკაცრად. გიორგი, უნდა შევეხოთ წილების მფლობელებსაც.
ჩვენ ნახეთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით რუსთავი ორი მიაკუთვნეს კვლავ ქიბარ ხავეს, მაგრამ მოცემულობას თუ გავითვალისწინებთ, რუსთავი ორის ფინანსური ღირებულება მაშინ, როცა ქიბარ ხავაში მფლობელობაში იყო რადიკალურად განსხვავებული, ვიდრე არის ახლა და ახლანდელ რუსთავი ორში ძალიან დიდი ინვესტიცია განახორციელეს ყარამანიშვილებმა. ხო, დღეს რუსთავი ორის ჟურნალისტებიც საუბრობდნენ, რომ ტექნიკა არის გადახალისებული, სტუდიები, კამერები, კომპიუტერები, აბსოლუტურად დიდი ინვესტიცია არის ჩადებული. როცა საუბრობთ საკუთრების უფლებაზე და ზოგადად უფლებაზე, ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ ამ მფლობელების უფლებების მიმართ რა შეიძლება რომ თქვათ? სამწუხაროდ სტრასბურგის სასამართლომ არც ქონებრივ ნაწილზე არ იმსჯელა, ჩათვალა რა რუსთავი ორი როგორც ესე რომ ვთქვათ დავის ობიექტი და არა სუბიექტი და ვინაიდან რუსთავი ორს ჰქონდა ქონებრივ დავაზე მოთხოვნები წაყენებული ბუნებრივი ამ მოთხოვნებზე მან აღარ იმსჯელა საერთოდ არ მიიღო მხედველობაში ამიტომ და ასევე თქვა ძალიან ნათლად რომ მისი საქმე არ არის ის არ არის მეოთხე ინსტანციის სასამართლო მისი საქმე არ არის შეაფასოს საქართველოს უზენაესმა სასამართლომ სწორად გამოიყენა ქართული კანონმდებლობა თუ გაცდა მისი მოთხოვნის ფარგლებს თუ თვითონ კანონმდებლობა არის ხარვეზიანი ეს არ არის სტრასბურგის საქმე და ეს მართალია ამიტომ უზენაესმა სასამართლომ მიიღო ის გადაწყვეტილება რამდენიმე წლის წინ რაც მიიღო და მიაკუთვნა მთლიანად ყოველგვარი ესე ვთქვა კალკულაციების და დაანგარიშების გარეშე მთლიანად რუსთავი ორი დღეს მოქმედი ესე ვთქვა იმ ქონებით და იმ ესე ვთქვა დივიდენდებით რაც მას აქვს ხომ შესაბამისად ყარამანაშვილის ბუნებრივად ჩებათ შესაძლებლობა რომ სამოქალაქო დავით იდავონ ახალ მფლობელთან თუ ძველ აღდგენილ მფლობელთან ამ საკითხებზე რაც ეხება კონკრეტულ ქონებას ეს ალბათ ითხნიანი და საკმაოდ რუტინული დავები იქნება თუმცა მოცემულ შემთხვევაში ეს ქონება კი ბატონო მთლიანად გადავიდა რაც რუსთავი ორის ბალანსზე არის ბუნებრივია გადავიდა მთლიანად ქიბარ ხალვაში საკუთრებაში იმიტომ რომ უზენაესმა სასამართლომ ზუსტად ასე განსაზღვრა წილები და ასე გაანაწილა ეს ქონება გიორგი ერთი კითხვაც მინდა რომ დაგისვა უცილებლად საუბარი არის ქიბარ ხალოშის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე რომ დირექტორად დანიშნოს მისი ადვოკატი სალია რომელმაც დღეს განაცხადა რომ დაახლოებით 15-20 წუთის წინ განაცხადა რომ ის დღესვე აპირებს მისვლას ტელევიზიაში და ძალიან საინტერესო ვითარება იქნება ჩვენ ფოტოები ვნახეთ სოციალურ ქსელში სადაც ნიკა გვარამია ეგრეთ წოდებულ team meeting გუნდთან შეხვედრას ატარებს მაშინ როდესაც ის აღარა ოფიციალურად დირექტორი და ამ დროს სალია შესაძლოა მივიდეს რუსთავი ორში. ანუ ვინ არის უფლებამოსილი პირი ნიკა გვარამიას გაძევების უფლება აქვს თუ არა ტელევიზიიდან? ანუ რა ბერკეტის გამოყენება შეიძლება ნიკა გვარამიას წინააღმდეგ ამ შემთხვევაში და როდის შეიძლება ვთქვა რომ აი სრულად შევიდა ძალაში თუ უკვე რახან დარეგისტრირდა რეესტრის საიტზე უკვე შეგვიძლია ვთქვა რომ ყველა უფლებით აღჭურვილია უკვე ახალი დირექტორი? ანუ ის კონტრაქტის საკითხებს თუ არ შევეხებით ჩვენ და იმ კონტრაქტში თუ რაიმე განსხვავებული განსხვავებულად არ არის საკითხები დარეგისტრირებული, ბუნებრივი ახალი დირექტორი რეგისტრირებულია რეესტრში, კომპანიას ყავს მესაკუთრე და ახლა ჩვეულებრივ როგორ სიტუაციაში ცხდება მესაკუთრე, როგორც ესე რომ ვთქვათ, არ ვიცი რა სიტყვა შეიძლება ითქვას, მაგრამ არ უშვებს თავის საკუთრებაში არასასურველ პირებს, ასევე ჩვეულებრივად ზოგადი წესით უნდა წავიდეს, ხო? ანუ შეიძლება იძულების წესი გამოიყენოს და ასე შემდეგ. თუმცა დღევანდელი რეესტრის მონაცემებით ამ კომპანიის ფლობელი არის ხალვაში, ხოლო დირექტორი არის შესავის ბატონს ცალია. ხოლო რაც ეხება გვარამიას კონტრაქტს, აი ამაზე წარმოდგენა მაქვს, ვიცი რომ ერთი კონფიდენციალური არის ეს კონტრაქტი და არ ვიცი გასაჯაროდა თუ არა, მე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში თუ იმ კონტრაქტში რაიმე განსხვავება, იმიტომ რომ მე მოვისმინე ხოლმე კომპენსაციის არგუმენტი. ხოლო კომპენსაცია არის საუბარი. კომპენსაციის გარდა თუ არაფერი არ არის ამ კონტრაქტში, რაც მის დარჩენას უზრუნველყოფს ამ თანამდებობაზე, ასე რომ ვთქვათ, დირექტორი შეცვლილია რეესტრში ჩანაწერი არსებობს და დღევანდელი მდგომარეობით ბუნებრივია ეს ფორმალურად მაინც არის ლეგიტიმური მოთხოვნა როგორც ხალვაშის ასევე სალიას მხრიდან. სხვა საკითხია რამდენად ისინი იძულების წესით გამოიყვანენ იქედან კონკრეტულ ადამიანს თუ ადამიანთა ჯგუფს. დიდი მადლობა გიორგი ჩიტიძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი, სოჯერ სტრასბურგიდან გვერთვებოდა Skype-ით და მადლობა რომ გამონახეთ, რო ვიცი რომ გეჩქარება, დაგემშვიდობები.